ძმები გრიმები. თარგმნა დავით წერედიანმა. საზრიანი ჰანსი. ეკითხება ჰანსს დედამისი. საით ჰანს? ჰანსი მიუგებს: გრეტელთან. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ. გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. აჩუქებს გრეტელი ნემსს. წამოიღებს ჰანსი ნემსს, დადებს თივით სავსე ურემზე, გამოჰყვება ურემს უკან და მივა შინ. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს. სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? მიტანით არაფერი, აქეთ გამომატანა. რა გამოგატანა? ნემსი გამომატანა. რა უყავი ნემსი ჰანს? თივის ურემს დავუდე. სისულელე გიქნია ჰანს. უნდა სახელოზე დაგებნია. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. საით ჰანს? გრეტელთან დედა. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ. გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. აჩუქებს გრეტელი დანას. კარგად იყავი გრეტელ. კარგად იყავი ჰანს. წამოიღებს ჰანსი დანას. სახელოში გაირჭობს და მივა შინ. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს. სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? მიტანით არაფერი, აქეთ გამომატანა. რა გამოგატანა? დანა გამომატანა. რა უყავი დანა ჰანს? სახელოზე დავიბნიე. სისულელე გიქნია ჰანს. აბგაში უნდა ჩაგედო. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. საით ჰანს? გრეტელთან დედა. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ. გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. აჩუქებს გრეტელი თიკანს. კარგად იყავი გრეტელ, კარგად იყავი ჰანს. წამოიყვანს ჰანსი თიკანს, შეუკრავს ფეხებს და აბგაში ჩატენის. მივა შინ, მაგრამ თიკანი გზაში გაეგუდება. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს. სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? მიტანით არაფერი, აქეთ გამომატანა. რა გამოგატანა? თიკანი გამომატანა. რა უყავი თიკანი ჰანს? აბგაში ჩავდე. სისულელე გიქნია ჰანს. ბაწარი უნდა შეგება. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. საით ჰანს? გრეტელთან. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ. გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. აჩუქებს გრეტელი ლორის ნაჭერს. კარგად იყავი გრეტელ, კარგად იყავი ჰანს. წამოიღებს ჰანსი ლორის ნაჭერს, ბაწარზე გამოაბამს და მოათრევს. აედევნებიან ძაღლები და შეუჭამენ. შინ რომ მივა, ცარიელი ბაწარიღა მისთრევს, ზედ აღარაფერია. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს, სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? მიტანით არაფერი, აქეთ გამომატანა. რა გამოგატანა? ლორის ნაჭერი გამომატანა. რა უყავი ლორის ნაჭერი ჰანს? ბაწარი შევაბი, გზაში ძაღლებმა შემიჭამეს. სისულელე გიქნია ჰანს, თავზე უნდა შემოგედო. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. საით ჰანს? გრეტელთან დედა. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ, გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. აჩუქებს გრეტელი მოზვერს. კარგად იყავი გრეტელ, კარგად იყავი ჰანს. წამოიყვანს ჰანსი მოზვერს, შემოისვამს თავზე და მოზვერი ცხვირ პირს დაუჩეჩქვავს. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს. სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? მიტანით არაფერი, აქეთ გამომატანა. რა გამოგატანა? მოზვერი გამომატანა. რა უყავი მოზვერი ჰანს? თავზე შემოვიდე, ცხვირპირი დამიჩეჩქვა. სისულელე გიქნია ჰანს, უნდა საბლით წამოგეყვანა და გომურში დაგება. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. საით ჰანს? გრეტელთან დედა. აბა ჭკუით ჰანს. ჯავრი ნუ გაქვს, კარგად იყავი დედა. კარგად იყავი ჰანს. მივა ჰანსი გრეტელთან. გამარჯობა გრეტელ, გაგიმარჯოს ჰანს. რა მოგიტანია? მოტანით არაფერი, ვინძლო გამატანო. ეუბნება გრეტელი, მე თვითონ წამოგყვები. წამოიყვანს ჰანსი გრეტელს საბლით. მიიყვანს შინ და გომურში მაგრად დააბამს. საღამო მშვიდობისა დედა. საღამო მშვიდობისა ჰანს. სად ყოფილხარ? გრეტელთან. რა მიუტანე? არაფერი მიმიტანია. რა გამოგატანა? არაფერი გამოუტნევია. თვითონ წამომყვა. სად დატოვე გრეტელი ჰანს? საბლით წამოვიყვანე, გომურში დავაბი და თივა დავუყარე. სისულელე გიქნია ჰანს, ეგრე როგორ მოექეწი, სტუმარს პატივი უნდა. არა უშავს რა, აწი მეცოდინება. შევიდა ჰანსი გომურში, ჰოდა რაც იქ საქონლის პატივი იყო, სულ სახეში მიაყარა გრეტელს. გამწარდა გრეტელი, გამოეხსნა როგორც იქნა ბაგიდან და გაიქცა. არადა ეს გრეტელი ჰანსის საცოლე იყო.